საღამოში დობისა, დღეს 8 აგვისტოა და ბუნებრივია კონსილიუს თუმა იქნება აგვისტოს ომის ექო. და ის ჩვეულება რაც ომმა დაგვიტოვა. კონსილიუმის წევრები არიან ბატონები გოგა ხაინდრავა და ირაკლი ალადაშვილი და სანამ ჩვენ დავიწყებთ საუბარს, ვნახოთ ის ვიდეო, რაც 4 წლის წინ ამ დროს ჩვენ ყველას დანახი ქონდა და ამ ვიდეოდან გამომდინარე ვფიქრობდით რაღაცაზე ქონდა გარკვეული განწყობა და ასე შემდეგ. პირველ რიგში რა სიტუაცია დღეს კონფლიქტის ზონაში. დღეისათვის საღამოს 10 საათის მონაცემებით საქართველოს სამთავრობო შენაერთები აკონტროლებენ ყველა დასახლებულ პუნქტს და ყველა სოფელს სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე დაბა ჯავის გარდა. ბოლო საათებამდე იყო გარკვეული პრობლემები, არ იყო ბოლომდე გაწმენდილი ციაყანის სიმაღლე. ახლა შემიძლია ვთქვა, რომ ბოლომდე ვაკონტროლებთ ციაყანის სიმაღლეს, ესე იგი მთლიანად ვაკონტროლებთ ცხინვალს და მის გარშემო ყველა სიმაღლეს, ყველა სტრატეგიულ წერტილს. ჩვენ მთლიანად ვაკონტროლებთ, მე მინდა ხაზი გავუსვა, მთლიანად ვაკონტროლებთ ამ დროისთვის ქალაქ ცხინვალს. ირაკლი, როდესაც წარმოვიდგინოთ, რა ხა ჩვენ 4 წლის წინ ავართ, პრეზიდენტი ამბობს ამ სიტყვებს და მის სიტყვებში არის უხვად არის ოპტიმიზმი, მაგრამ ეს ალკე შეფასებების თემა, მე ამ შეფასებებით ახლა თქვენ არ შეგაწუხებთ, მაგრამ ეს მაინტერესებს თქვენი როგორც ამ დარგის სპეციალისტ, სამხედრო დარგის სპეციალისტის აზრი. საქართველოს ეს ვთქვა ძალოვანი სტრუქტურა, საქართველოს თავდაცვითი ზღუდე. რისკენი ყო რას განიხილავდა სავარაუდო მოწინააღმდეგეთ, განიხილავდა სეპარატისტებს თუ განიხილავდა რუსეთს იმ ქმედებებიდან და შედეგებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ესე ვთქვათ უყურეთ. აი ამ მომენტისთვის ვინ მიაჩნია თავის მოწინააღმდეგეთ საქართველოს ხელისუფლებას? პირველ რიგში თქვენ ებართვით, მინდა თანაუგზრო 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპულთა ოჯახებს და მთლიანად საქართველოს. რაც შეეხება თვითონ ახლა ეს არ ვიცი ზუსტად როდის იყო ჩაწერილი პრეზიდენტის გამოსვლა, ეს რვაში ხდება, ხო? ეს რვაში მოვისმინეთ, ამ დროისათვის უკვე მოსმენილი აქვს საქართველოს მოსახლეობა. ხო, ჩვენ მაშინ იქით ვიყავით და ტელევიზორისთვის არ გვეცადა. შეიძლება პრეზიდენტს ამ მომენტში არ ჰქონა ზუსტი ინფორმაცია, იმიტომ თვითონ სამხედროებსაც ბევრჯერ არ ჰქონათ ინფორმაცია, სად რა ხდებოდა. ის არ ნიშნავს, რომ დაკავება არ ნიშნავს, რომ შენ იმას აკონტროლებ. რომ დაიკო, უნდა შეინარჩუნო, უნდა მოახდინო მისი გაწმენდა და ასე შემდეგ. რა ახლა ვინ განეხილებოდა იქ მოწინააღმდეგეთ, ხომ? იმ მომენტში, როდესაც ეს ოპერაცია დაიწყო, ძირითადი ეთყობა იყო ისეპარატისტები, მაგრამ შემდეგ ჩაერთო რუსეთის ეს ძირითადი რეგულარული ძალები. აი ახლა ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ იცოდა ეს საქართველოს ხელისუფლებამ თუ არა, რომ ჩაერთვებოდა თუ არა რუსეთის რეგულარული ძალები. აი მასია. ის რომ რუსეთი ამისთვის ემზადებოდა დღეს პუტინმა რომ გამოვიდა, მანაც განაცხადა რომ 2006 წლებში უკვე ქონდა ეს გეგმა და ეს ბუნებრივია ქონდათ მათ გეგმა, ისევე როგორც მე მგონი დიდ საიდუმლოს არ უთხრეს საქართველოსაც ქონდა თავისი გეგმა, რა ბატონმა გოგამ შეება ჩემზე უკეთესად იცის ეს, სად როგორ მოხდებოდა. მაგრამ დაშვებული იქნა ბევრი შეცდომა და ერთ-ერთი შეცდომა, რომელიც მე მგონი მაშინვე ითქვა, ეს იყო რაც შეება მალე აღმართულიყო დროშა ცხინვალში. ეს პოლიტიკური არის ისი მოთხოვნა იყო, მაგრამ დროშა რომ დაფიქსირებულიყო ყველგან რომ ჩვენ ცხინვალი ავიღეთ. მაგრამ მის შენარჩუნება ეს იყო მთავარი. რაც ვერ მოხდა და მთავარი ძალა უნდა ყოფილიყო არა ცხინვალის კონცენტრებული, არამედ იმ ერთადერთ სახმელეთო გზის გადაკვეთვაზე, რომელიც როკეს გვირაბიდან მოდიოდა. და რომელიც ჩვენ მივეცი საშუალება მაშინ მოწინააღმდეგეს, რომელიც შემოვიდა და სამი მხრივ გაიშალა. ანუ ცხინვალს რომ მოადგა სამი მხრივ გაიშალა ეს მარცხენა ძირთადი მიმართულება და მარჯვენა. შემდგომ უკვე რთული იყო რა თქმა უნდა ბრძოლა. ჩაგაკითხები რუსეთს არა როგორც პოლიტიკური ფაქტორი, აი ამ მომენტისთვის როცა ეს გაცხადები მიკეთდება. რამდენად ხდებოდა რუსეთის როგორც სამხედრო ძალის და შესაძლო სამხედრო მოწინააღმდეგის გათვალისწინება. ეს უკვე ცით როგორ არის, შეიძლება თვითონაც არელოდნენ რომ რუსეთი ჩაერთვებოდა. მე არ ვიცი, ვერ ვიტყვი ხოლმე ეს, იმიტომ რომ პოლიტიკოსი იმიტომ ახარ რომ უნდა შენ განსაზღვრო რომ თქვა ჩაერევა თუ არა. შეიძლება რაღაც გარანტიები მათ ჰქონდათ რომ რუსეთი არ ჩაერეოდა ამაში. მაგრამ მე როგორც უბრალო ჟურნალისტი ომამდე მე რო წერდი, მე დიდი ეჭვი არ მეპარებოდი, თითქმის დარწმუნებული ვიყავდი რომ თუ დაიწყებდა საბრძოლო მოქმედებები, რუსეთი ჩაერთვებოდა. და რუსეთის ჩართვა უფრო სწრაფად იმიტომ მოხდა, ეს ჩემი აზრია, მე მგონი არ ვცდები, რომ ერთ გარკვეული უპირატესობა იყო შეტევაში, ანუ ის ადგილობრივმა იმ სეპარატისტებმა ვერ შეძლეს იმ წინააღმდეგობის გაწევა. მათ რო გაეწიათ უფრო მეტ წინააღმდეგობა, შეიძლება რუსეთს ასე ღიად და არ ჩართულიყო. მაგრამ როდესაც ნახეს რომ ეს ქართული დანაყოფები მეტნაკლებად მიიწევნენ წინ,
კი მართალია შეიძლება სხვა მიმართულება ისე არ იყო გაკეთებული, მაგრამ მაინც რაღაც უპირატესობა იყო, მე შემდეგ ჩაერთო ეს რუსული ძალებიც. მაგრამ თავარი მე კიდევ ვამბობ, რომ ყველაფერი ყველა კაი გამოსავალი იქნებოდა, რომ ამამდე არ უნდა მისულიყო საქმე. ეს რასაკვირველია. აი მაზეას გოგა პირველი მინაკითხა რომ ასე იგი პროდიუსერი მეუბნება რომ შენს ვერ მოტანილი ეს პატარა სიუჟეტი მზად არის და როცა იტყვი შეიძლება გავიდეს დროულია და ზასაუბრო და მეც მინდა ზუსტად იგივე კითხვით მოგმართო. აი ამ ვითარებაში რამდენად იგრძნობა რომ ესე ვთქვათ კავკასიასთან რუსეთიც არსებობს. აი ხლა აი ამ რეალობაში რაც ჩვენ მოვისმენთ და იმ რეალობებში რაც ვთქვათ ჩვენ ვაში ვისმენთ, რომ რუსეთი ამხელა მონსტრი სამხედრო ძალა არსებობს. ვთქვათ იმ ჩვენი გამარჯვებების ფონზე რაც ხა ჩვენ მოვიცით. რუსეთი 21 წლიდან არსებობს საქართველოში და მისი აგრესია და იმპერიალისტური სული არასოდეს საქართველოს მიმართებაში არ შეწყვეტილა, არასოდეს და ეს არაერთხელ ასე ვთქვათ როგორც ისტორიული ფაქტები არსებობს ამის დამადასტურებელი და საერთოდ სამი საუკუნეა რუსეთი სამ საუკუნეს იწყებს საქართველოში სამხედრო ინტერვენციით. ეს მოხდა 801 წელს, შესაძაც გააუქმეს საქართველოს სამეფო ერეკლეს დატოვებული და ეს მოხდა 1921 წელს და ეს მოხდა 2008 წელს. ეს აბსოლუტურად ნათელი იყო ახლა. მხოლოდ იმისთანა თანამშრომელი რუსეთის დაზვერვის, როცა დგას საქართველოს დაზვერვის სათავეში, როგორც ბეჟუაშვილია, ის არ მიაწვდის ასე ვთქვათ ინფორმაციას მხოლოდ და მხოლოდ რომ რუსული ტანკები 2008 წლის ივლისის წურთნების მერე, რომელიც ჩატარდა ივლისში, ჩატარდა ეს წურთნები და კავკას ზეთიში ვოსი და ეს ყოველ წელს ტარდებოდა ზეთიში, ზეთიში, ზეთიში ყოველ წელს ტარდებოდა. რუსების ტანკები გამორთული არ იყო, ყველამ კარგად იცოდა რომ როკის გვირაბის მისადგომებთან არმა დადგას და ელოდება საქართველოსთან ნიშანს, რომელიც ჩემი ღმარწმენით ბეშუაშვილმა და მერაბიშვილმა მისცეს რუსეთში საქართველოს შემოსვლა. ეხლა ეს აბსოლუტურად ნათელი იყო. ეხლა ეს ზღაპრები რომ რუსეთი არ ჩაერევა კონფლიქტში, ეს ნუ აი ხერხეულიძის დონეზე და გივით არგამაძის დონეზე შეიძლება იყოს გარჩეული, თორე აბსოლუტურად ჯერსერტი ჩართული იყო უკვე და ირაკლი იმედია დამეთანხმება რომ გარკვეული ნაწილები ჩეჩნური ბატალიონი ვასხოდი იყო შემოსული და მაგრამ ისინი იყვნენ როგორც სამშვიდობო ძალები. არ იყვნენ სამშვიდობო უკაცრავად სამშვიდობო ძალებთან დაკავშირებით თუ შეიძლება 500 კაცი არის, 500 კაცი არის განსაზღვრული ზუსტი კვოტით, ესენი იყვნენ სამშვიდობო ძალებს ზემოთ შემოსული და იქ ჩვენ 2-3 მიმართულება და ეს ყველა ჩემთვის იყო ცნობილი რომ იქ სამხედრო ტექნიკაც იყო შემოყვანილი, ასე რომ ვიმპელი მერე შემოვიდა თუ ბატონო ვიმპელიც შემოყვანილი იყო უკვე, რაც თავარია ცხინვალიდან დაიწყო მოსახლეობის გაყვანა დაიწყო, ესე იგი რეალურად იქ არავითარი უკან დახება არ ყოფილა, იქ შეიტყო ეს ხაფანგში გენერალ ყარყარაშვილის ციგნი წაიკითხე და მშვენივრად გამოჩდება იქ ყველაფერი ნათლად ჩანს იქა, არანაირი უკან დახევა და იქ რაღაცა განსაკუთრებული შეტევა ქართული ჯარის არ ყოფილა, ჯერის ერთი ჩვენ ომი დღენახევაში წავაგეთ, ცხინვალი ჩვენ არც ერთ წუთთლიანად ცხინვალს არ ვაკონტროლებდით, 4000 კაცი იყო ცხინვალის ცენტრში შეყვანილი და ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში არის შესაძლებელი, როდესაც ლოჯისტიკას ქალაქ ის მერიან ხორციელებს და ფეხსაცმლის გამყიდველი ყავს თავდაცვის მინისტრი გეზერაშვილის სახით. ამიტომ აქ ლაპა აქ იყო სრული კრახი. სრული კრახი, ეს კრახი იყო თავიდანვე გასაგები, სრულიად რვაში დილას, როდესაც დამირეკეს და ძალიან დიდი იმით მომახსენეს რომ თურმე დაიწყო დიდი გამანთავისუფლებელი ომი საქართველოში, ჩემთვის ნათელი იყო რომ ეს დამთავრდება სრული კრახით და ვივარაუდე კიდევაც როდის. რაც შეეხება იმას თუ ვინ აქ ძალიან ხშირად გუშინდელ თქვენ გადაცემაშიც მოვისმინე და ამასთან დაკავშირებით მე მინდა გთხოვოთ რომ ეს ვიდეო გაუშვათ, ლაპარაკი რუსულ ინტერვენციაზე და პასუხზე, აგრესიაზე, პასუხზე, აგრესია და ინტერვენცია ხორციელდებოდა ყოველ დღე საქართველოში და ხორციელდებოდა არა მარტო 2004 წლიდან, არამედ უფრო ადრე კიდე. ამიტომ იმ დღეს განსაკუთრებული არაფერ ინტერვენციას ადგილი არ ქონია, ისე ვიცი მე აი უშვებენ ახლა ვიდეოს. გაუშვა და ამის მერე გავაგზავნებ. როგორც იცით, გუშინ სეპარატისტების მიერ თამარაშენის და სხვა ჩვენ კონტროლ ქვეშ ყოფი სოფლების დაბომბაზე საპასუხოთ, ჩვენ გავხსენით ცეცხლი და გადავედით შეტევაზე. სტრუქტურებმა გადაწყვიტა კონსტიტუციური წესრიგი აღადგინოს მთელ რეგიონში. სად არის აგრესიაზე განცხადება, რომ აგრესიის შედეგი ჩვენ უპასუხეთ რუსულ აგრესიას? სად არის რუსულ აგრესიაზე ლაპარაკი? ეს არის
დიდი წარმატებული ოპერაციის დასაწყისი, რომელიც გულისხმობს საპასუხო ცეცხლი და გადავიდეთ ჩეტევაზე. ამას ლაპარაკობს მხედართ მთავარსარდალი. იქვე გენერალი, რომელიც უშუალოდ ამ ზონაში იმყოფება და წარმოადგენს, ძალიან კარგად ვიცნობ მე გენერალ ყურაშვილს, ადასტურებს, რომ დაიწყო კონსტიტუციური წესრიგის აღდგენა. სად არის ახლოსულები? გოგო, მე ამიტომაც ვიკითხე თავიდან, რომ მეტიც ამ გამოსვლაში და სხვაგანაც მოწინააღმდეგეც, სამხედრო მოწინააღმდეგეც ჯერჯერობით რუსეთი რვაში არის, რვაში, ცხრაში დაწყობა რუსეთს ჩაერევა. ჩვენ უტევთ ჯავას აქში. ეს იყო სახელმწიფო დანაშაული, რასაც ჩადიოდა უტიაშვილი, რასაც ჩადიოდა სააკაშვილი, ლომაია. ეს იყო სახელმწიფო, მაგ გამო უამრავი ოჯახი განადგურდა, უამრავი ადამიანი დაიღუპა, უამრავი, ასე ვთქვათ, მოსახლეობა ჩვენი, ვისაც სიმართლის თქმის შემთხვევაში ექნებოდა შესაძლებლობა, რომ გამოსულიყვნენ იქიდან ენდენ იმ განცხადებებს, რომელიც ტელევიზიაში კეთდებოდა, და ამის გამო რა შედეგი მივიღეთ, ყველამ კარგად ვიცით. ეს იყო სახელმწიფო დანაშაულებების მთელი დიდი, ასე ვთქვათ, და მე იმედი მაქვს, რომ რაღაც ეს ყველაფერი იქნება გამოძიებული და ყველა საკადრის პასუხი. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და შემდეგ რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ირაკლი, გრძელდება კონსილიუმი და ესეთი შეკითხვა მაქვს, როდესაც პარლამენტში, შემდეგ პარლამენტის კომისიაში უკვე ომის შემდეგ ირჩეოდა ეს საკითხები, გაერთიანებული შტაბის უფროსმა ზაზა გოგავამ განაცხადა, დანანებით განაცხადა და გარკვეულწილად პასუხისმგებლობა წაიღო, რომ ბევრი რამ იმის ბრალი იყო, რომ 2005 წელს გაუქმდა დაზვერვის დეპარტამენტიო. და ახლა აღარ არის გაგრძელებული, მე პირდაპირ სტენოგრამიდან გეუბნებით, მაგრამ ფაქტობრივად მიანიშნებდა, რომ დაზვერვაში არ იყო თლათ, ესე ვთქვათ, რიგიანად საქმე. ეს რა როგორ ფიქრობთ, რამდენად აისახა ეს ამბავი დაზვერვის დეპარტამენტის გაუქმება და საერთოდ დაზვერვის საკითხი რამდენად გამართულად იყო ამ ომში? მე არ ვიცი, მან ასე განცხადა თუ არა, მაგრამ ომის დაწყების წინ არსებობდა როგორც J2. ეს ოქი და პირდაპირ განაცხადა, მაგრამ 2005 წელს J2 არსებობდა გაერთიანებულ შტაბში, ამის გარდა არსებობდა დაზვერვის დეპარტამენტი თავდაცვის სამინისტროში. მთავარი აქ ცოტა სხვა რამეა. საგარეო დაზვერვის დეპარტამენტი. არა, საგარეო სხვა, მე მომ თავდაცვის სამინისტროს ხავდა, თავის დაზვერვა ერთი და გაერთიანებულ შტაბს კიდევ თავის. მაგრამ გაერთიანებულ შტაბის დაზვერვის უფროსი შეიცვალა ომამდე დაახლოებით 1 თვით ადრე, ისე როგორც შეიცვალა 3 ბრიგადის მეთაური. დავაწუსტებ, ან უფრო მეტის თქვა, რომ ჩვენ აქედან გამომდინარე ეხლა ვცდილობთ რომ ეს აღვადგინოთ და უცხოელი პარტნიორების დახმარებით. ნუ არა აქვს მნიშვნელობა რაღაცნაირად. მე მგონი დიდი დაზვერვა არ იყო იმისთვის საჭირო რომ გააგვეგო რომ იქ იყვნენ რუსები მანამდე შესული, შეიძლება ტანკები და ესე დიდი არმადა არ იყო შესული, მაგრამ საჰაერო სადესანტო ჯარების დაჯგუფების პატარა რაზმები იყო შესული, რომლებიც ვარჯიშობდნენ, წინასწარ იცნობდნენ იმ ადგილს, სადაც შემდგომ საბრძოლო მოქმედებები შეიძლება ყოფილიყო. ეს ყოველთვის ომის შემდგომ აღიარეს რუსეთის საჰაერო სადესანტო ჯარების ერთ-ერთმა დანაყოფის მეთაურმა, რომ ჩვენა ომამდე გავდიოდით მომზადებას, გავედითო და მე ისე მოგვიწია შიგნით შესვლა. ასე გერეუს, ანუ მთავარი სადაზვერო სამმართველოს დანაყოფები, ანუ იყო ყველა ფაქტორი იმისა, რომ რუსეთი ჩაერთვებოდა ამში. მითუმეტეს ერთი თვით ადრე, როდესაც ლავროვი გამოვიდა და თქვა, გახსოვთ კონდოლიზა რაისე, რომ ჩამოვიდა თბილისში და 224-მა რომ გადაუფრინა ცხინვალს, რომ მაშინ თქვა, რომ ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას და ცხელთავებს გავაციოთ და ახლა ეს. თქვენ ახლა აბსოლუტურად ბრძანებ დაწოდებული ვარ ბევრი მაყურებელი და გეთახოთ, ეს არ არის საკამათო, მაგრამ მე სწორედ იმას გითხოვლობ, რომ დაზვერვა აწუდიდა ამ მონაცემებს. დაზვერვა უნდა მეწოდებინა ერთი, რომელიც იყო ბატონმა გოგამ რო თქვა, ეს სახელმწიფო დაზვერვა, საგარეო დაზვერვის სამსახური, ასევე თავდაცვის, ცალკე შინაგან საქმეთა სამინისტროს ხავს თავისი ასეთი სტრუქტურა. რამდენად იყო ეს კოორდინირებული? მე ძალიან დიდი ეჭვმეპარება, რომ ეს კოორდინაცია არ ხდებოდა. იმის რო ინფორმაციის და ან თუ ხდებოდა, მაშინ ანალიზი არ ხდებოდა ამის და თუ ეს ყველა ინფორმაცია იყო და ანალიზი არ გაკეთდა, მაშინ ეს ხალხი უნდა დაისაჯოს, ვინც უნდა გაეკეთებინა ამისი ეს. ამდენ შეიძლება სულ სხვა მასალა მიეწოდებოდა და აბსოლუტურად გასხოვებული. ამას ვერ გეტყვით ახლა ეს. გააჩნია ვის მიეწოდებოდა, ვიზე ვლაპარაკობთ. ირაკლი, უგაცრავად ეს უკვე ცოტა დავისავ იმას, რომ გარკვეულად პოლიტიკურ შეფასებებში გოგა უფრო თავისუფალია და სწორედ ეს მინდა კითხო. მე მინდა გოგა გაგახსენო, რა ჩეჩენზე კარგად იცი, გახსენება არ გჭირდება. 2008 წლის დასაწყისში მიხელ სააკაშვილმა არაერთ გზის რამდენჯერმე თავდაჯერებულად გამოაცხადა, რომ სამხრეთ ოსეთი არის მორყეული კბილი, ძირმომპალი კბილი, რომელსაც ძალიან მალე ამოიღებენ და რაც თავარია, რუსი კოლეგები თუ რუსია, რუსები გვარწმუნებენო, რომ ჩვენ სამხრეთ ოსეთი არაფერში არ გჭირდება და მისი გადაწყვეტა არის კვირეების, უახლოესი კვირეების საკითხი. ეს გარკვეულწილად მე ვფიქრობ ასე უკავშირდება აგვისტოს მოვლენას და გარკვეული ადამიანები
სტრუქტურები, მე სწორედ დაზვერვა იმიტომ ვიკითხებ, ფაქტია, რომ ამ ინფორმაციას აწვდიდნენ უმაღლეს ხელისუფლებას და არწმუნებდნენ, რომ რუსეთის პოზიცია მართლაც ესე იყო. ხო არ იყო ეს რუსეთის მხრიდან იმ პროვოკაციას რო ეძახით, ეს იყო შეგნებულად ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვანა იმ ორმოსკენ, იმ პროვოკაციისკენ, რომელზეც შემდეგ წამოაგეს. ეხა ეს ორჯერ ორი ოთხია, ბუნებრივია, იმისთვის არსებობს საგარეო დაზვერვა, დაზვერვა, რომ ესეთი ტიპის ოპერაციები ჩაატაროს სხვა ქვეყნის ტერიტორიებზე და მით უმეტეს იმ ქვეყნის ტერიტორიებზე, რომელშიც ამ ქვეყნის ინტერესები არის ძალიან მაღალი. მე უბრალოდ ვიცი, რომ ის გარემოცვაში იყო რამდენიმე ადამიანი, რომელიც ამას ასრულებდა რუსული დაზვერვის დავალებით. ეს იყო პირველ რიგში მერაბიშვილი, ბეჟუაშვილი და ბიძამისი ალასანია. ეხა ეს ბიძამისი ალასანია რო არ შეეშალოთ ირაკლი ალასანიაში, უშრობის საბჭოს ხდომებს ესწრებოდა. რა თქმა უნდა, ისინი ყურში ჩარჩიშინებდნენ სააკაშვილს, რომ მიდი, რუსები არაფერს არ იტყვიან, ჩვენ რუსებთან ურთიერთობა გარკვეული გვაქვს, იმიტომ რომ ან ავანტყოფი უნდა იყო, ან უნდა იყო აბსოლუტური უგუნური, რომ იმ ფონზე, რაზეც ეხლა სამხედრო თვალსაზრისით, რაზეც ირაკლი მელაპარაკა, არაპოლიტიკური თვალსაზრისით, იმ დროს, როცა მწყემსები მოქონდათ ამბავი, რომ იქ, ასე ვთქვათ, გროვდება და ეს 12000-იანი კონტინგენტი, რომელიც მერე სააკაშვილმა 200000-ად გამოაცხადა, რომ იდგა და ემზადებოდა ტანკები, დაქოქილი ტანკები თითქმის როკის გვირაბთან, ელოდებოდა ნიშანს ცხინვალის რეგიონიდან, ეს ნიშანი მიიღეს და შემოვიდნენ. ასე რომ, ეხლა ამას ბუნებრივია, მე არ ვიცი, ეხლა მე არ ყოფილვარ იქ მათში და სამზარეულოში იმ დროს და ვერ გეტყვი, მაგრამ ეხლა ის, რომ ეს ძალიან დიდი ოპერაცია იყო რუსული დაზვერვის, რომელიც წარმატებით დასრულდა და იმაზე უფრო წარმატებით, ვიდრე იმა წარმოედგინათ, იმიტომ მინდა გითხრა, რომ ახალ გორზე არასოდეს არანაირი პრეტენზია არ ჰქონდათ არც რუსებს და არც ცხინვალის სეპარატისტულ რეჟიმს, ისევე როგორც კოდორის ხეობა იყო პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, ყველასთვის ნათელი იყო, რომ საქართველოს ამას ხელიდან არ გაუშვებდა, მხოლოდ იმ ვითარებაში, როდესაც საქართველოს ხელისუფლებაში არიან რუსეთის ინტერესების გამტარებელი ადამიანები უმაღლეს სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, თანამდებობებზე, მარტო იმ შემთხვევაში შესაძლებელი იყო, რომ ის კატასტროფა მომხდარიყო, რომელიც მოხდა. ფაქტი ერთია, რომ არავის არ უცდია შემდეგ გადემარტა, ვინ და რა საფუძველზე დაარწმუნა ხელისუფლება, რომ რუსეთს ეს არ აინტერესებდა. ჩვენ ვეძებეთ ხელისუფლებამ და ქვეყანამ და სადაზვერვო სამსახურებამ დაძებდეს მოღალატეები ფოტოგრაფებში, ვიღაცა, მაგრამ აი ეს არის დიდი მითი საერთოდ. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ეს დადასტურებული ფაქტია, რომ დროშებით, ტრიბუნით და იმით, რა ქვია, წითელი ბილიკით სავსე ავტობუსები ცხინვალის მისადგომებთან იდგა და ელოდებოდა იმას, როდის შეძლებდა სააკაშვილი იქ გამოცხადებას ტრიუმფალური გამარჯვების. ეს ნათელი, ეს ყველამ კარგად იცით. ანუ აგვისტოს ომის ამბავი ჩვენ უნდა ვეძებოთ იმ პირველ გაცხადებას. აგვისტოს ომის ამბავი ჩვენ უნდა ვეძებოთ 2004 წლის დასაწყისში. მაშინაც რუსების ინტერვენცია იყო, როდესაც პრაქტიკულად 3000 კაცი შეიყვანეს და ტანკების კოლონები მიემართებოდა და რუსთავი ორი ამას პირდაპირ ეთერში აჩვენებდა. როგორ მიემართება, მაშინ ამერიკელებმა მაშინ მე ვარ სახელმწიფო მინისტრი, ვიმყოფები ცხინვალში და როცა დაიწყო საარტილერიო ცეცხლი, მე გია ბარამიძეს, მაშინდელ მინისტრს დაურეკე და უთხარი, რომ მე აქედან არ გავალ. და თქვენ თუ აპირებთ ამის გაგრძელებას, მე აქედან არ გამოვალ, იმიტომ რომ აქ ჩვენი მოქალაქეები არიან სხვადასხვა ეროვნები, ზოგი რუსი, ზოგი ოსი, ზოგი ქართველი, ზოგი სომეხი, მაგრამ საქართველოს მოქალაქეები არიან და მე არ დაუშვებ, რომ საქართველოს მოქალაქეები დაბომბილი იყვნენ ქართული საჯარისო ფორმირებების მიერ და მე ცხინვალი არ დავტოვე მაშინ. და პრაქტიკულად ვაიძულე ზურაბ ჯვანიასთან ერთად, რომ ეს სიგიჟე გაჩერებულიყო, თორე ეს სიგიჟე დაიწყო მაშინ, ჯერ დაიწყეს ვითომ და გუმანიტარული შტურმით და მერე რეალურად გადავიდნენ სამხედრო შტურმ. და საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა და მით უმეტეს დღევანდელ პირობებში, ასე ვთქვათ, როდესაც ყველაფერი ჩანს კოსმოსიდან, აბსოლუტურად შეუძლებელია სამხედრო შენაერთების, სამხედრო შენაერთების გადაადგილების დამალვა. ამიტომ ეს 2004 წელს დაიწყო. სააკაშვილი პირველი დღიდან აპირებდა ეგ ხმალამოღებული ცხენით შევარდნა. მერე იქიდან როგორც ყურდღელი ფოფხვით გამოვარდა უკან, მართალია, და ამას დღემდე ქართველები ამართლებენ და მხედარ თავარს უწოდებენ და ტაშს უკრავენ და ხმის მიცემასაც აპირებენ, ნუ ეს მათ ნამუზე იყოს და მათ, ასე ვთქვათ, მაგრამ რეალობა იყო ესეთი. ეხლა ირაკლი, შეგვიდა ერთი კითხვა, როგორც ისევ დარგის სპეციალისტი. ისევ მე, ესე იგი, ბატონი გოგავას სიტყვებს, რომელიც მან პარლამენტში განაცხადა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხა გაერთიანებული შტაბის უფროსის სიტყვებიდან უნდა ამოვიდე ჩვენ და რა ესე ვთქვათ, ვიღაცა გაურკვეველი ექსპერტების მოსაზრებებს. და მე ის ბაცყობს, რომ ჩვენ არც გორისკენ და არც თბილისისკენ მიმართულებები არ ქონდა გამაგრებული, იმიტომ რომ არ ველოდით, რომ მოწინააღმდეგე ამ მიმართულებით წამოვიდეო. სამხედრო თვალსაზრისით,
როდესაც თუნდაც იწებ კონსტიტუციური წესრიგის აღდგენას, იწებ სამხედრო მოქმედებებს ამდენად გამართლებული ელემენტარული სამხედრო მოქმედებებით, რომ აბსოლუტურად მოშიშვლებული ზურგით, დატო მოშიშვლებული ზურგი და ამან მოიტანა ის შედეგები, რაც მოიტანა, ჩვენ რაც ყველამ ნახეთ. საერთოდ ოპერაციების დროს, რა თქმა უნდა, განიხილება როგორც წინსვლა, ასე შეება უკან დახევაც, ეშელონირებული თავდაცვა, სხვადასხვა ზღუდეების შექმნა და ასე შემდეგ. მაგრამ როგორ გითხრათ ახლა, როდესაც პირდაპირ 30 წლამდე ასაკის ადამიანები რო თავდაცვის მინისტრებად ინიშნებიან, ლეიტენანტები რო პოლკოვნიკები ხდებიან, ისეთი არმია ვერ გამოიმარჯვებს. და პოლიციელები სამხედრო გენერალური შტაბის უფროსებად. ხო და ასეთი, ამის გარდა მე შემიძლია თქვა რომ არ იყო ის იგივე სახმელთო ჯარებს შორის, გაერთიანებულ შტაბს შორის ის ურთიერთობები არ იყო და შეიძლება დამორჩილება და ბრძანებების შესრულებაც არ იყო იმდონის როგორც ნორმალურ არმიაში უნდა იყოს. თავისი ამბიციებიდან და სხვადასხვა სიტუაციიდან გამომდინარე. მართვა არ იყო ჯარის. ანუ კარგად ჩაცმული, შვენიერად ჩაცმული, ყახჭურულები იყვნენ, საჭურველიც ჰქონდათ, ყიაწამალიც ჰქონდათ, მაგრამ მართვა არ იყო. სხვადასხვა რგოლებს შორის იყო დარღვეული ეს მართვა, რაც იყო მთავარი პრობლემა. ვასიკო, შეიძლება ერთი კითხვა დავუშვა ექსპერტს. ვაფშე საერთოდ რა კავშირი აქვს ექსპერტობაზე? ხო, ხო, უკაცრავად. როგორ ნუ ადამიანს ვინ სამხედრო საქმეში წერს და 20 წელია წერ ამ თემაზე. ხო, მე მაინტერესებს საერთოდ რა კავშირი ჰქონდა ცხინვალის განხორციელებულ ოპერაციას. ვაფშე ცხინვალი ეს რა თუნდა? თუ გინდა აგრესიის შესაძლებლად, თუ გინდა კონსტიტუციური წესრიგის აღსადგენად. რა კავშირი ჰქონდა, საერთოდ რა სტრატეგიული წერტილს წარმოადგენდა ცხინვალი? არანაირს. არანაირი კავშირი ცხინვალს და როკის გვირაბ, როკის გვირაბის თუ ჩვენ თავდაცვითი ოპერაციის განხორციელება გვინდოდა, თუ ჩვენ გვინდოდა ცხინვალის რეგიონის კონტროლის შეყვანა, ერთადერთი რაც ჩვენ უნდა გაგვეკეთებინა, ჩვენ უნდა გადაგვეკეტა როკის გვირაბი და ყველაფერი ამით დამთავრებული იქნება. ამაზე საუბრობთ ჩვენს და რა კავში ეს ხო არის დიდი სიცრუე, დიდი ფარისებლობა და ფლიდობა, რომელიც არის აეხლა გაჩაღებული საქართველოში 4 წელიწადია ლაპარაკი, ის შემოიჭრა თუ ჩვენ შემოიჭერით თუ ეს ხო ელემენტარული საკითხებია. შენ თუ გინდა რომ გააკონტროლო შენი რეგიონი, ერთადერთი ადგილი საიდანაც შესაძლებელია, რომ იქ ან ინტერვენცია მოხდეს, ან დახმარება მოხდეს, ან ასე ვთქვათ, რაღაცა იარაღის შემოტანა მოხდეს, ეს არის როკის გვირაბი. იმ ეტაპზე მერწმუნეთ, ქართულ შეერაღებულ ძალებს აბსოლუტურად შესწევდა ძალა, რომ გადაეკეტოთ როკის გვირაბი. თუმცა, როცა ვთქვათ, მე არავარ მოკაბათის საპულაში ვერ კითხო და დავსვა. თუმცა, განვითარება მას აჩვენა, რომ როკის გვირაბიც შეიძლება არ აშველა, იმიტომ რომ ინტერვენცია დაიწყო დასავლეთიდანაც. საბოლოო ჯამში დასავლეთიდან სანამ ცხინვალამდე მივიდოდნენ, ჯერ ეს ერთი მთელი მსოფლიოსთვის გაუგებარი იქნება. შენ თუ ცხინვალის რეგიონის ეხმარები, რა გინდა აფხაზეთიდან ზუგდიდში რატო შემოდიხარ? მაგრამ სანამ ის ჯარი მოაღწევდა ცხინვალის რეგიონამდე, ნახევარი საქართველო უნდა გაევლო. პირველადი გეგმა ასეთიც იყო, რომ არავითარი ცხინვალი უნდა ჩაკეტილიყო როკის გვირაბის გამოსასული და ესე იყო. მაგრამ ეს რაღაცა უნდა გაგრძელებულიყო და არა, ეს არის ძალიან საინტერესო ასაცა. არსებობდა ესეთი გეგმა. ეს გეგმა თუ ეს მოარო, რა თქმა უნდა ოფიციალურად არავინ დაადასტუროს, მაგრამ მე მგონი არსებობდა გეგმა. ოპერაცია რაჭიდან უნდა განხორციელებულიყო. იქიდანაც იყო წასული, რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ შეასრულეს მათ, მაგრამ მე არ ჩართულან, არც ბძანება არ მიუღიათ და არც ერთი გადაადგილება არ განხორციელებიათ სამი დღის განმავლობაში. იდგნენ და მერე წამოვიდნენ 2000 დროშა, უკაცრავად 2000 დროშა იყო გამზადებული ტრიბუნა, რომ ცხინვალში პოლიტიკურად გაკეთებულიყო ეს. და ის ნაწილი მეოთხე ბრიგადისას, რომელიც მარცხენა მხრიდან გადაადგილდებოდა ტბების იმ მიმართულებიდან, ისიც შემოიყვანეს ცხინვალში. ანუ შეიცვალა. ანუ გარკვეულწილად გოგო ამას ამბობდა, სწორედ რომ ცხინვალს ჰქონდა პროპაგანდისტული მნიშვნელობა, გარკვეულად სამხედრო მნიშვნელობა. ანუ ის თელი მე მაინც ესე ვთქვა, ის ლეგენდა რაც დადის, თუმცა ძალიან ბევრი ადასტურებს, რომ იყო დროშის და ტრიბუნის საკითხი, თქვენ ამბობთ ეს არის ლეგენდა. ეს სინამდვილეა, კაცო. გორის საარტილერიო ბრიგადაში გორში ჩატანილი იყო ეს დროშები და არა, ისაუბრებია მე ლეგენდას ვამბობ, იმიტომ რომ ქართული და სამხრეთ, როგორც ეძახიან სამხრეთ ოსეთის დროშები, ქართული ხუჯურიანი და სამა ორივე დროშები. როდესაც მე დასაწყისში ვსაუბრობდი სწორედ იმ ოპტიმისტურ განწყობაზე, რომელიც იქნებოდა, რასაც ჩვენ მოსვენდით რვაში, სწორედ იმაზე იყო გათვლილი, რომ უნდა მოგესმინა ჩვენ კოკოეტი ფანდარაში, სწორედ ეს იყო კოკოეტი ფანდარაში იყო გათვლილი, იმაზე იყო გათვლილი. აი ახლა გავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ ერთ ძალიან სპეციფიურ საკითხზე მე მაინტერესებს გოგა შენი აზრი. კი ბატონო. კოსილი გძელდება და მე გოგა ხაიდრავას მინდა ერთი შეკითხვით მიმართო გოგა, მაგრამ სანამ ამას ამ შეკითხვას დაგისვა, მე ერთი სულ ამოდედმე წამიანი სიუჟეტი ვნახოთ, რომელიც მე ფიქრობ, რომ იმსახურებს სერიოზულ ყურადღებას.
ეს კაკასთან დაკავშირებით. ეხლა ყველა მინდა ვიყო სამუშაო ადგილებზე ძმებო და დაიყო. და თემო. და თუმცა მინისტრები იმდენი წლის არიან უკვე რომ მალე შვილებად მერგებით. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ნაკლებად მობილიზებული და ორგანიზებულებული ვიყავით. და ყველა უნდა ვაჩვენოთ რას ნიშნავს ორგანიზებული შვიდი მობილიზებული თავისუფალი ამაყი ქვეყანა და საზოგადოება. და დამიმატებინა ბატონ პრეზიდენტს ეს მონაცემები ცხინვალის მისადგომებიდან გუშინდელი და დღის პირველ ნახევარში ბრძოლების შედეგად რუსეთის აგრესორთან საქართველოს შერეულმა ძალებმა გაანადგურეს 10 ერთეული რუსეთის მძიმე. მე ვიცი რომ 10-ით და 30-ით, მაგრამ თუ ჯავშენ ტექნიკა გავანადგურეთ ბევრი. აი მე ხოლმე მაინც უმაღლეს თავს დავალდა მე ინფორმაცია მაქვს. თვითინაები 10-მდეა ჩამოგდებული მართლაც. ნუ მე ათეს ეხა ვადასტურებთ, მაგრამ დაახლოებით 100-ია საუბარი. გოგა, გადაცემის დასაწყისში, როდესაც მე ვკითხე საბავშვო ბაღი რა. ოპტიმისტურ გაწყობასთან დაკავშირებით. აი საბავშვო ბაღს უყურებ. ხო, აი საბავშვო ბაღი ეჭდა იქ. საწუხაროდ არ არის საბავშვო ბაღი. ომის დროს წარმოიდგინე. და 9 რიცხვია და ირაკლი თქვა რომ შეიძლება არ ციყვნენ ინფორმირებულ რეალობაზე და მე უნდა გითხრათ და ვიცი დღეებში მართლა ბევრი ადამიანი ვიყავით ეხლა ეს მართლა ერთი ციცკ და ქვეყანა ვართ და არ გვინდა ხა ჩვენ თამაში და ზედმეტი კითხვების დასვა 9 რიცხვში ნამდვილად აღარ იყო არავითარ ესეთ სამხედრო ვითარება ეხლა მას ნამდვილად წყალი არ გაუვა და ძალიან სამწუხაროა რომ იქ ადამიანები იქ ხდებოდა ის რაც ხდებოდა და თუ ასეთი განწყობა იყო. რა რიჩი ომი ხო და წაგებული უკვე და დამთავრებული იყო. მაგრამ ნახე დაკვირდეთ უშიშრობის საბჭოს მდივანი ამბობს კიდევ რაღაც ციფრებს. ერთმანეთ უშიშრობის ესე ჩვენი უმაღლესი ორგანო განიხილავს ესე ვთქვა სტრატეგიას, აემვითარებაში მიიღებოდა მდგომარეობა და ამბობენ და პრეზიდენტი ამოს სხვა ციფრებს, ესე გუშინშრობის საბჭოსაც არა აქვს ეს უკვე ეს ციფრები. მე ვიციო, თუმცა ეს თავისთავად კითხვას ბადებს, რომ რატო არის ის გუშინშრობის საბჭო, რა იცის იმან და ეხლა მე გთხოვთ, კიდევ ან ციფრებთან დაკავშირებით ესე ვილაპარაკოთ, უბრალოდ გავითარებაში წნებოდა და ერთი პატარა სიუჟეტია კიდევ გავუშვათ, სადაც არის ამ თვითრნაებთან დაკავშირებით, რამდენი როგორ დანაკარგებს ვაყენებ ჩვენ მტერს. ერთ საათში შემოიყვანეს 1200 ტანკი საქართველოში. 1200 ტანკი. მეტი ვიდრე შეიყვანეს პირველ დღეებში ავღანეთში. მეტი ვიდრე შეიყვანეს უნგრეთში. მეტი ვიდრე შეიყვანეს ჩეხოსლოვაკიაში 68 წელს. 21 საფრენი აპარატი ჩამოაგდეს ქართველებო პრაქტიკულად ყველაზე უფრო პრიმიტიული საშუალებებით. 4000-ზე მეტი ინტერვენტი იქნა განადგურებული. ირაკლი, უბაქრესმა თავარსარდალმა, უშიშროებით საბჭომ, გენერალურ შტაბმა რომ მიიღოს გადაწყვეტილებები, გარდა უნარებისა, აუცილებლად უნდა გქონდეთ სწორი ინფორმაცია. ეს არის ელემენტარული რამ ვითარება. ეხლა, როდესაც საუბარია ხათაშორის 21 თვითრნავი პრეზიდენტმა ბრძანა, გოგავა პარლამენტში ადასტურებს, აცხადებს ესე იგი გამოკითხვის დროს ოფიციალურ ჩვენებაში, რომ 19 თვითრნავია ჩამოგდებული, 19 თვითრნავზე საუბრობს უტიაშვილი, 15 თვითრნავზე საუბრობს მერაბიშვილი. ეს მათ სინდისზე იყოს ახლა რამდენად არის 19. მე გეკითხებით 1200 ტანკზეა საუბარი. ამ მონაცემების მქონე ხელმძღვანელობა შეძლებდა რაიმე ადეკვატური გადაწყვეტილების მიღებას, რომლებიც ამ ინფორმაციებით იკვებებოდა და ამ ინფორმაციებით აგებდა, საზრდოობდა. ეს ამ საჭადრაკო დაფას განიხილავდნენ თუ სამე სხვაგან და ამავდროულს მე უბრალოდ თუ დაგითხრათ, კითხოთ უბრალოდ თქვენ მზადდებით 1200 ტანკს რა მანძილი უნდა რომ დადგეს. ესეთი მარტივი რამდენი დრო უნდა რომ როკის გვირაბში გამოეტიოს აქეთ სადა უნდა დადგეს მანძილი საქართველოსში 1200 ტანკისთვისაც არის და 2200 ტანკი მაგრამ როკის გვირაბი რო გამოიაროს 1200-მა ტანკმა არის თუ შეიძლება ელემენტარული მათემატიკა არის ამაში ნუ შეიძლება ამ დროს პრეზიდენტი გულისხმობდა სხვა ჯავშან მანქანებსაც თორე ხო 1200 ტანკი ეს არ არის სერიოზულობა 120 ტანკიც არა სერიოზულობა იმ მომენტში ეს შემდგომ დაემატა უკვე 10-ში 11-ში გადაწყვეტილი იყო მერე შემოვიდა ძირთაი ძალები მაგრამ როდესაც გადაწყდა გოგა როგორც ზანებდა სამწუხაროდ უფრო ნაკლები ძალებით მიაღწიეს მათ ოპერატესობას ვიდრე რაოდენობაზე რა თქმა უნდა არავითარ 21 თვითფრინავი არ ჩამოგვიგდია რუსეთმა დაკარგა 6 თვითფრინავი თვითონ მხოლოდ 4-ს აღიარებენ თუ რეალურად 6-ია ორი შეუმფრენი ერთმანეთს დაეჯახა ჯავაში ესა მათი საავიაციო დანაკარგები პლუს რამდენიმე იქნა დაზიანებული შეიძლება ესეც მიათვალეს 3-4 რომლებიც უახერხეს აეროდრომებზე დაჯდომა ანუ რისი თქმა მინდა მე ერთ მომენტში მე როგორც მაქვს ინფორმაცია რომ პრეზიდენტი აღარ ენდო ამ სამხედროებს თავის დაცვის ხალხიც კი გააგზავნა წინა ხაზზე რომ მათ მიეტანათ ინფორმაცია რომ რა ხდება რეალურად
იმიტომ არ ქონდა ინფორმაცია, რეალურად ინფორმაცია ერთი ერთსაც უდიდა, მეორე მეორესაც უდიდა. და სწორედ ეს ინფორმაცია რო არისო და მართო არისო, იმიტომ მივიღეთ ჩვენ ეს შედეგი. აი მას ეს. ირაკლი, მე სწორედ ამას ვკითხულობთ, რომ ეს არის სიტყვაზე გამოკიდება 21, 15 თუ 18 და ესე ვთქვათ, ამას არ ვარ თქვი. ანუ ჩვენ ეს სულიად თვა ეხლა რო გავიდა 4 წელიწადი, რასაც უკან ამაზე კამათი არ შეიძლება, მას უბრალოდ ატყუებდი. 18 თვითფრენავი რო დაეკარგა საქართველოს. ამაზე ვისაუბრეთ. დასანგრევად ეკოპოდა. საკითხები. მას ატყუებდნენ უბრალოდ. ესე რასაც თქვენ დავთქვით. ეს ვითარებაა. ან არიცოდნენ, ან ატყუებდნენ, შემომართალებდნენ. ანუ გოგა, უშეშროების საბჭოს ზის, სხვა საკითხია, გეთა როგორი ფორმატია ეს და 9-ში რამდენად ეს სასაცილო სიტუაციაა და რამდენად ადეკვატური არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მართლაც არის ადეკვატური გაწყობა. ერთი სხვა არა იმიტომ რომ იცდიან და ლაპარაკობენ ციფრებით, რომელსაც საერთოდ არ აქვს არანაირი სამფრთხე. ამ დროს ჩვენ ვიხევთ უკან მოსახლეობა დარჩენილია და აქ არჩევენ საკითხს, რომ ჩვენ 21 თვითონდები ჩამოვყარეთ და ასე შემდეგ ასე ვითარებაა. კი არ ვიხევთ უკან, ჩვენ უკვე იქ აღარა ვართ საერთოდ, იქ დარჩენილია უპატრონოთ, უყურადღებოთ, ულუკუმაპუროთ, უწყლოთ დატოვილი ჩვენი ბიჭები, აი მართლა თავდადებული ადამიანები, ვინც აჩვენეს მთელ მსოფლიოს რას ნიშნავს ქართველი ჯარისკაცი. კარგად გაწვრთნილი ქართველი ჯარისკაცი რისი გაკეთება შეუძლია. იმიტომ რომ მხოლოდ შემთხვევამ, როდესაც იცი ჩვენ ამ 58 არმიის კოლონა რო შემოდიოდა, ისინი შემთხვევით წააწყდნენ იმ საშტაბო კოლონას. ბატონო? საშტაბო კოლონა. საშტაბო. შემთხვევით წააწყდნენ იმ კოლონას. ეს არისო დაგეგმილი ოპერაცია. და იქ ნახეს, რას ნიშნავს ქართველი მეომარი, რას ნიშნავს ქართველი ჯარისკაცი. ეს იყო ბავშვების თამაში, კიბერბავშვების თამაში, კომპიუტერული ომებზე არიან გაზრდილები სააკაშვილი და მისი გარემოცვა. მაგენ ეგენი თამაშობდნენ კომპიუტერულ ომს, რომელიც რეალურად კატასტროფად შემოუტრიალდა საქართველოს. არანუ ჩვენ ძალიან კარგად ვიცი ბძანებები, ნუ ეხლა ირაკლიმ ჩემზე კარგად იცი ეს თემები. ტელეფონი, მობილური ტელეფონებით უკავშირდებოდნენ ერთმანეთს. არანაირი კავშირი ერთმანეთთან, არანაირი რაღაცა დაგეგვა, არანაირი ოპერაციების ასე ვთქვათ ხელმძღვანელობა აღარ თავიდანვე არისო, მაგრამ განსაკუთრებით ბოლოს. და 9-ში საერთოდ წაგებული ომი, მიტოვებული მოსახლეობა, მიტოვებული ჯარისკაცები და ესენი აქ იმას რა ქვია, შვილებზე და ბავშვებზე საბავშვო ბაღში შეგრებდნენ. ხე ამ თემას და უბრალოდ ეს მინდა გავაგრძელოთ. ჩვენ სახელმწიფო დამნაშავეა. პოლიტიკურ ნაწილს, ესე ვთქვათ, ისე მოვაშორებ ამ ნაწილს, პოლიტიკურ ნაწილს იმას კერძოთ, რომ ამ ხელისუფლებას ძალიან უყვარს მისი ესე ვთქვათ ჰობია, ჰობი კი არა, მისი მართვის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია განუწყვეტლივ მოღალატედ გამოცხადება, ესე ვთქვათ, ვიღაცების ვიცხას უნდა ბარეთახება, ან თუნდაც უბრალოდ ომზე საუბრობს ამ ტრაგიკულ მოვლენაზე. და სულ განუწყვეტლივ მოღალატის იერდიყი აქვს მიკერებული. აი ამ ხელად კივილი გადაიტანა ქვეყანამ. ასეთი ამგვარი ტერიტორია დავკარგეთ, ამდენი სოფელი დავკარგეთ. მართალია პრეზიდენტო ერთხელ თქვა არა უშავს ამ რაოდენობაში, მაგრამ ქვების გროვა იყო, მაგრამ ვიღაცისთვის ქვების გროვაა და ვიღაცისთვის ესე ვთქვათ არ არის, მაგრამ ნახეთ ახლა რასაც ნამდვილად უყურებთ. დაზვერვა არაწუდის ინფორმაციას, მარტივად რომ ვილაპარაკო, თვითრენავი ტანკი სადრადებს უბრალოდ, რომელიც ელემენტარული რამ არის, ეს არ არის შეფთხვევითი 6-სა და 21 შორის რომ ვილაპარაკოთ, სხვადასხვა სხვა სტრუქტურა როგორც ქვე ბძანებს, სხვადასხვა საწუდის. ესე იგი პრეზიდენტი იძულებული იყო რომ უბრალოდ უკვე ცალკე ეძებდა სტრუქტურები რომ გადაემოწმებინა. ამავე დროს დაზვერვა, რაც გოგა გამოთქვამს და მას სული საფუძველი აქვს ეს ეჭვი გამოთქვას, რომ ვიღაც არწუნებს, რომ რუსებს არ ჭირდებათ სამხრეთ ოსეთი და ბატონო ტორტის ნაჭერია და მიირთვი და ინებე. არავინ არ არის დასჯილი. ეს რაზე მეტყველებს? ომის ამ შედეგებიდან 4 წელი გავიდა. ჩვენ კარგად გვაქვს ქვეყანაში შეფასებული. მეისრეები არიან დასჯილი, მეისრეები. არა თუ არ არის დასჯილი, სამწუხაროდ ის ადამიანები, სამხედროები, რომლებსაც უშუალო ბრალი მიუდით ამ ხელამ სხვერფლში, პირიქით დაწინაურდნენ და მაღალი წოდებები მიიღეს. ეს ძალიან ცუდია, მე მიმაჩნია, რომ ამ ომის გამოკვლევა ჩატარდეს, ისე როგორც აფხაზეთის 1992-93 წლის. იმიტომ მე უბრალოდ მიყვეს სამხედრო, როგორ შეიძლება შენ აიღო, რო გითხრა, თქო, ბრიგადის მეთაური გახდი, ბატალიონის მეთაური, თუ არ გაქვს ამის მომზადება, როგორ უნდა აიღო შენ სინდიზე ამ ხალხის ბედი? ბერმა შეიძლება არ იცის, მაგრამ ამ ჩვენი სამხედროების სხვერფლი მანაც განაპირობა, რომ შუა ბრძოლის დროს იგივე ცხინვალში ჩამწკრივეს კოლონასავე და ამ დროს თვითფრინავმა დაბომბა, ხომ? ერთ-ერთი ბატალიონი არ დავასახელებ, დავაკონკრეტებ. დუბოვა ეროშაში, კაცო, ცნობილი ამბავი. ხო, და სხვადასხვა ეს არის და ამიტომაც ხომ უნდა ჩატარდეს ეს ანალიზი.
Մեջ ու մի բարբա, թույ թավդած ամինիստրոշից ռադոնեզի ես շատարեպուլ, թու արի ասետի, դա թու ռած դրո գավա, ոյլ այդ ստեպար, ոյս պակ տեպի մոսպոսրով, թավիս դանաշավուլ է բա գամորից խոս, դա գայիսուպ թավոս թավիս ծարսուլի Դա ես կարգիսկ են արձագույխանց, իմտոմ խալո ու միգոսք, մարդպան դագուտ պարոս դա իմ է դես ասիարիքն է բա, շե բա ուարես տղեշի ալմոշտեղ Սուխիս գեպլովաս, միսի պիրադիպ ձանեբեպիտ խործել դեպոդա, իսրաց խործել դեպոդա, ամիտոմ թավարի դամնաշավ է դա, զուստատե միտոմ արի ձիև են, չեմ ու իրակլիրով, ես խոյլակ զա միվա մատտան։ Հավարի դամնաշավ է բիարյանի, ուգուլավա, Սահակաշվիլի, Կեզերաշվիլի, Լոմայիա, Բոկերիա, Մերաբիշվիլի, Բեժուաշվիլի, դա արա իս օփիցրեպի, մարտալիխարու արունայ այգո շեն թավզե, մագրամ թավարի դամնաշավ է, թեուզի, Թավիտան կարսոտը Ստալինիս դրոս Մե բագիտա սրուլի պասուղիս գեպլովիտ գիտխրատ, ռոմ խալամդ է մինիմում թպիլիս առանայերի սապտխի անմուքրան։ Մե համասուլ ապարակով սրուլի պասուղիս գեպլովիտ իմիսատույս, ռով թպիլիս էլ է բա, թպիլիս էլ չի առածկլես, ր մոնիտորենք չէ նուկ էթեպտ, ես նիշկավ սիմաս ռոմ մինիմում շույդ իրվա աթի սատի տադր է, կոյցոյն եվ մատի մոծրավով եմ շեսախեպ, դա թավիստավոտ ամոծրավով ես չիրդեպա ռավարի սատի թուարա ռամդենի մետ գեր, թու մատ ես կա� Նու էխլա բեյարվ էս իրամդենը դավշիտել մաշի թվելի սելի միրոց ասրոլի պասուխուս գեմլ ուտխեսոս շույդ իրվա սահատի սկաբալովաշի սյուտքոտ արշեմի դոդա Ազերբայջանիստասասովհետիսազազովնախիտ Ես ուտկատ ես իկու ամիսի ձալիան պեսիմիստուրի դասաստուրի, ամաս որի դղիսի դուծղոդա ես սիցիլկիսկիսի ոտախշի մագրամ։ Մանամդ է մերդ էրդի ձալիան սետի սակիտխի միտավցկա, իկո իկ ես ուտկատ չերկի դրաղաց բոլոս ադամիանդեմ շի իծոյվ դա խուրով ասեղլ ես ես կանք արիկ ոտսադագիրը խուտիտմով ուլեն են լիսաչուկարի, մագրամ մեմ ինդարով ամաս երդի որի սիտկատքա գոգար, ամաս համանիշտոլովա կոնդարով ես ռամդենատարիս ես Թեմուր Յակոբաշվիլիս գանցխադեպիտ, սիտուասի արեգյունչ սակմահոտ դազաբուլիա, թումցա ես դազաբուլովա արշետի սակարտոսոդա, ռոգոս տիս պիկրովց արդրուսետիս ինտերեսևշի։ Եկ սիտուասի էր ինդենատ դազաբուլիա շիգնիտրով, Սիտխանս արշեիտ է կակ ձելդես, չեխվետրա իկնեպա օրմ խրիմ պորմաչի, առապերի կակա, այս կակա, թո սխակակա, համաս է սավուբարի առարիս։ Համդենատ եսկի եկ ոեսկի ես ոխունջովա, համդենատ դրողլի, ոտա համդենատ ես ուտկատ հետամոսր չամուկալիբեպուլի իմ մոմենչի այս է լապարակի իմազը կակարվզը դամակեպսը, մետքոլեպս իմազերս այրտոտ մասխարեպի բևրնի արյան ամխելի սուկլեպաշի սամցուխարոտ վարը, մետ սոտաց են մինդա դավրունդը Հուսեպս վիլիսի սաղեպա գազրախուլի ռոքոնոդը տարանայերի խելի շեմշլելի արիխով, թավի սուպլատ չամոգրիխին դեպոտն է նակ, ամիտոմ ես լապարակ էրոյիք ռաղացա իկրտ վիլիսի դավիցավետ դա ռաղացա ոմշի գավի մարջու
ეს იმ სიმღერის გაგრძელებაა, როდესაც ცდილობენ რომ საკუთარი დანაშაული დაფარონ. რუსებს რომ დომოდათ, განზრახული რო ქონოდა თბილისის აღება, ისინი თბილისს აიღებდნენ, მაგრამ აბსოლუტურად საერთოს არც ერთი პოლიციელების გარდა, აი ესეთი თავგანწირული პოლიციელების გარდა, მე მოძრაობდი თბილისში ვიყავი და მოძრაობდი ამ გზაზე გორიდან თბილისისკენ არაერთხელ იმ დღეებში და ვხედავდი ამას. რაც შეეხება ესკაკას. ესკაკა ბუნებრივი არ იყო იდეალური ფორმატი. ესკაკა იყო მძიმე ფორმატი ჩვენთვის, იმიტომ რომ მარტონი ვიყავით სამი, ასე ვთქვათ, ოპონენტის ძინაამდე, რეალურად ძალიან ძნელი იყო საკითხების გატანა, მაგრამ ესკაკა გაძლევდა საშუალებო ეტოს უფლებას. ესკაკა იყო ფორმატში, როდესაც რუსი გენერალი პატაკს მაბარებდა მე როგორც ესკაკას ხელმძღვანელს და არც ერთი გადაწყვეტილების, არც ერთი გადაადგილების, განხორციელების შესაძლებლობა არ ქონდა ჩვენი თანხმობის გარეშე და კონსენსუსის გარეშე. არ მიიღწეოდა არაფერი. ძალიან ძნელი იყო იქ საშენო გადაწყვეტილებების მიღება, მაგრამ შენ საწინააღმდეგო გადაწყვეტილებების შეჩერება იყო შესაძლებელი და მინდა გითხრათ, რომ ამ ესკაკამ თავის დროზე 2004 წელსში, 5 წელსში და ძალიან ბევრი ინციდენტი, ძალიან ბევრი პროვოკაცია გააჩერა და უამრავი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა იმ დროს. თუმცა ისევ ვიმეორებ იმისთვის, რომ ჩვენი გაგვედგინა ჩვენი კანონიერი, ასე ვთქვათ, უფლებები, ეს მხოლოდ ეს კაკას გზით ეს არ იყო შესაძლებელი, მაგრამ იმ დროისთვის, როდესაც ამაზე ოხონჯობს ეს ბატონი და მანამ სანამ, ასე ვთქვათ, შეიცვლებოდა დამოკიდებულება ცხინვალის რეგიონისადმი და პრაქტიკულად შედარებისთვის გეტყვით, მე როგორც სახელმწიფო მინისტრი ვიყავი ცხინვალში 100 ჯერ დაახლოებით, ალბათ მეტჯერ, მაგრამ უბრალოდ ციფს ვეტყვი. დანარჩენი სამი მინისტრი, რომელიც ჩემს მერე იყო, ბაქრაძე, ეს კაკა და ის კიდე ერთი დამავიწყდა იმის გვარი, იყვნენ ერთად 1.5 ჯერ. ეს იყო სახელმწიფო პოლიტიკის შეცვლა თუ არა ამ საკითხისადმი, როდესაც წინამორბედი 100 ჯერ ჩადის ცხინვალში და შემდეგი სამი მინისტრი ერთხელ, ერთად 1.5 ჯერ. ამიტომ ბუნებრივია, რატომ მოხდა ეს ამბავი? ეს კაკას გაბიაბურებამ და მოშლამ დაამთავრა სამშვიდობო პლანერი პროცესი. მოკლა პროცე ბოლაპარაკების პროცესი. სხვა ფორმატები ყველაზე მეტად აწყობდა რუსებს. რა თქმა უნდა, ეს მარტო, რა თქმა უნდა, ფორმატი სხვა არ არსებობდა, არსებობდა, მაგრამ ამ ფორმატში იმ დროისთვის უკვე შემოყვანილი იყო ძალიან სერიოზული, ეხა სხვა კონსულტაციის თემა, მაგრამ მინდა გითხრათ, ჯერ ეს ერთი იყო ეოთო, მეორე ეს ერთი იყო ევროკომისია, მესამე ეს ერთი იყო უკვე იმ დროისთვის ჩართული იყო სხვადასხვა ქვეყნების წარმომადგენელი, ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის ძალიან სერიოზული წარმომადგენლობა და საკითხი იყო მიყვანილი იქამდე, რომ ეს ფორმატი გაფართოებულიყო. კი არ უნდა მოშლილიყო. იმიტომ რომ სხვა კანონიერი საერთაშორისო, ასე ვთქვათ, დონეზე მიღებული ფორმატი არ არსებობს. ამ ფორმატმა მოსპო ლაპარაკის შესაძლებლობა. მე და შენ, როდესაც უსიამოვნება გვაქვს და რამოდენიმე კაცი მონაწილეობს ამ უსიამოვნებაში, როდესაც მე შენთან ლაპარაკს წვიტავ და იმათაც ვეუბნები, აღარ მაინტერესებს, ეს ნიშნავს, რომ ჩემს და შენ შორის ცხელი ომის გარდა აღარაფერი აღარ არსებობს, იმიტომ რომ ლაპარაკი აღარ არსებობს. შეწყდა მოლაპარაკება და მივიღეთ სამხედრო მოქმედებები რეგიონში. ანუ ეს ოხონჯობა ჩვენ რო ნახოთ, არც ესე ეს ოხონჯობა არ არის, ჩემო, ეს სახელმწიფო დანაშაულია. ეს იყო ესეთი დათქმის სურათ, რო თქვათ, რომ გაიწიეთ და მოდი ვიჭიდავთ. ეს იყო არასერიოზული მასხარა ადამიანის დათქმი რა. ამ ნაშავე მასხარა. რომ ამერიკაში არის საქართველოს მაყურებელს აუხსნათო, ეს კაკ არის შერეული საკონტროლო კომისია, ხო მე მგონი რომ შერეული საკონტროლო კომისია, ხო ვისაც 4 წლის ძალიან შეიძლება იყოს ხოლმე ამაზე საუბარი და ეხლა სხვა რამე მინდა გითხო ირაკლი. ერთი ისევ შენისფეროდან. იქ იყო ომის დროს, მე ისე მართვასა და ორგანიზებაზე ვსაუბრობ, ომის დროს იყო ესეთი მომენტი, უკვე გაჩაღებული ომი იყო, გამოცხადებული ომი იყო. როდესაც უცებ გამოვიდა ქალაქის მერი უგულავა და მან გამოაცხადა, რომ 3 საათით ცხადება მორატორიუმი. ეხლა მე არ ვსაუბრობ, თან დრო ცოტა გვაქვს და ეს არ არის ჩვენი გასახედველი საკითხი, არ სპეციალისტები ვართ, რომ სწორი იყო მორატორიუმი არ იყო. მაგრამ ეხლა ამ დონისზე თქვათ, ეხლა ასეთი მეამიტები ვერ დავრჩებით, ეხლა ვერც მე და ვერც მაყურებელი, რომ ესე ვთქვათ სამოქალაქო პირი უსებ ერევა სამხედროების საქმეში და მას და იღებს რაღაც გადაწყვეტილებებს, რაც მე მგონია რომ უპრეცედენტო ამბავია. თუ რასთან აქვს საქმე? ხო არ არის ესი შემთხვევა, რომ სამოქალაქო პირები და სამხედროები ყოველგვარი, ესე ვთქვათ, იერარქიისა და უფლებამოსილების აღრევებით ერთად იღებდნენ გადაწყვეტილებას, ან იქნებს საერთოდ სამოქალაქოებიც იღებდნენ? პირველად იმას ვიტყვი, რომ სწორედ ამ მორატორიუმმა მისცა საშუალება რუსეთის ტაქტიკურ საბატალიონო ჯგუფებს გადაჯგუფებულიყვნენ დრო მოეგოთ
ეს ერთი და სამოქალაქოების ჩარევა სამხედროების საქმეში ეს რეალურად იყო შებაკია პირველ რიგში თავდაცვის სამინისტროს დონეზე, როდესაც კანონით გამიჯნულია თავდაცვის მინისტრის, თავდაცვის სამინისტროს ფუნქციები და შეერაღებული ძალების, მაგრამ ეს გამიჯნა რა ხდება არც მაშინ და არც ახლა, ხომ? იმიტომ რომ ამდენ პრობლემები გვაქვს. სამოქალაქო როერევა, რომელსაც ზოგჯერ უმეტესობას სავალდებულო სამხედრო სამსახურიც კი არ ქონა გავლილი. და ის ერევა სამხედროების სფეროში და აძლევს ბრძანებას, იმიტომ იყო რომ აი ესეთი შედეგები მივიღეთ. ეს რა თქმა უნდა დასაგმობია და მიმაჩნია რომ ერთ-ერთი დიდი პრობლემა იყო. დანაშაულია ირაკლი. ნუ მაშინ შეიძლება ეგრეც იყოს. და ამიტომაც საჭირო რეალური კომისია შეიქმნას საგამოძიება, რომელიც ყველაფერს ამას იტყვის და დადებს. არა ის, რაც საპარლამენტო შეიქმნა და რომელმაც არ მინდა რუსულ სიტყვის თქმას გააპრავა რაღაც მათი მოქმედება. თორე იქ ძალიან ყველა კონკრეტული საათი უნდა განისაზღვროს, ვინ როგორ მოქმედებდა, სხვადასხვა დონეზე დაწყებულ თქვა 20-ეულის, 100-ეულის, ბატალიონის და შენ ბრიგადის დონეზე, სახმელთო ჯარების დონეზე, ავიაცია, საჰაერო თავდაცვა, მეტაურობა, რომ ვიცოდეთ რაშია, თუ რაღაც საიდუმლოა, კარგი, ნუ გამოქვეყნდება ყველაფერი, მაგრამ თვითონ თავდაცვის სამინისტროში, გაერთიანებულ შტაბში და ჯარებში მაინც იცოდნენ, რომ რა პრობლემაა, რომ ხელმეორედ არ წავიტეხოთ იმაზე ისერი. გოგა, ერთია ომის დაწყება, მაგრამ ჩვენ ალბათ უმთავრესი აბოცანა გვაქვს ამ ომის შედეგებიდან გამოსვლა, ესე როცა იქნება ეს უმთავრესი აბოცანა ჩვენი ქვეყნის წინაშე და ახლა ბოლოს უნდა გითხოთ, აი რაც ახლა ირაკლი თქვა, ეს ფაქტურად მე მგონი ძალიან ბევრი საქმე თქვა. რამდენად მნიშვნელოვანია, უბრალოდ რაღაც რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენ ამის შესახებ მაქსიმალურად შესაძლებელია ყველაფერი ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს ომი რაც უფრო თითქოს შორს მივდივართ, კიდევ უფრო კარგად ვხედავთ, რომ თითქოს ერთია, რაც აისბერგის წვერია, რასაც ჩვენ უყურებ და რაც უნდათ რომ დავანახონ და სინამდვილეში სულ სხვა რამ არის, ესე ვთქვათ, სინამდვილეში ხობოთ მოგხარი. პირველ რიგში როგორც სამხედრო, ისე პოლიტიკური თვალსაზრისით. პირველ რიგში სამხედრო დამნაშავეები უნდა მოაცილოთ ძალაუფლებას. უნდა გამოუგლიჯოთ ხელიდან საქართველოს მოსახლეობამ და მოქალაქეებმა უზურპირებული ხელისუფლება. ეს პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ და მე რა თქმა უნდა ვეთანხმები აბსოლუტურად ირაკლის, რომ უნდა ჩატარდეს ძალიან სერიოზული გამოძიება, მაგრამ საქმეც ამაშია, რომ სანამ ესენი იქნებიან, გამოძიება არ ჩატარდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით და ნუ ახლა ირაკლი პოლიტიკოსი არ არის, ამიტომ ბუნებრივია თავს იკავებს, რომ იქ ბრძანებებს აძლევდნენ ტელეფონით სამოქალო პირები, უგულავები, გაბაშვილები, ხერხეული ძეები და ისენი რა ქვია, სააკაშვილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და არანაირი იერარქია, არანაირი წესი, არანაირი კანონი, რომელიც ომის დროს არის მიღებული, მეცაც გეტყვით, ბრძანებები ძველი რიცხვით დაიწერა, ის გადაწყვეტილებები, რომელიც მიღებული უნდა ყოფილიყო საკანონმდებლო დონეზე, რაც უნდა მიეღო პარლამენტს და არ ჩატარებულა, იმიტომ რომ ერთი კაცი თამაშობდა ომობანას. და დანარჩენები იყვნენ ამაზე აყოლილი და ამის გამო საქართველოსმა უამრავი სისხლი გაიღო მისი თამაშობების გამო და ამ თამაშობების გამო ისინი დაიჯებიან და პირველი რაც უნდა გავაკეთოთ ეს დამნაშავეები უნდა მოვაცილოთ საქართველოს ხელისუფლებას. იმედია ოქტომბერში ეს მოხდება. დაგხვდით პოლიტიკურ შეფასებას. ამ ვითარებაში რამდენად რეალურად მიგაჩნიათ კომისიის შექმნა, ან და რა ტიპის კომისია უნდა შეიქმნას და შეიძლება საზოგადოების დონეზე გაკეთდეს თუ რამე მნიშვნელობა ექნება საზოგადოების დონეზე? მე ძალიან ეჭვმეპარება რომ ობიექტური იყოს ნებისმიერი კომისია. ერთი ხო იყო საპარლამენტო და რა შედეგი დადო ხო ნახეთ ხო? თან პირდაპირ ეთერში იყო, ყველას გესმოდა ის ხო? ის ხო დამალული არ იყო მათი ეგრეთ წოდებული მუშაობა რა. თუმცა მე თანდათან მიდის მე რაც გამოქვეყნებულია ყოველ შემთხვევაში მე ვიცდობ იმ საპარლამენტო კვლევების გამოკითხვებს და საპარლამენტში კომისიის მუშაობებს ისიც კი რომ შეისწავლონ კარგად, ისიც კი ძალიან სერიოზულ სურათებს, აი სხვადასხვა ის მონაცემები, რასაც მე თქვენ გეკითხებოდით, ისიც არის პირდაპირ წერია ერთ მნიშვნელოვნად, ამით დავასრულოთ ჩვენის ერთ მნიშვნელოვნად, რაც მხოლოდ იქ წერია და არ არის ეს ჩვენი შეფასება. არ არის ციგნი წაიკითხო საქართველოს. რაცაც თვითონ ია ყარყარაშვილი თვითონ რაც გაეპარა თავის შეფასებაში. არისო დაზვერვა წერია, მოშლილი იყო ლოჯისტიკა, არისო რეზერვისტები, არისო კავშირგამბულობა, არისო მართვა. აი ეს არის იმ კომისიის დონება არისო, სინდისი არისო და კონსტიტუციური არისო. ჩვენ ნახეთ დღეს და უყურებთ რომ არისო დაზვერვა, ამას უყურეთ და ამით გამოვაცხადოთ რეკლამა, ჩვენ ხვალ შევხვდებით 8 საათზე.